Labarakobs da uchenebs Tbilisi. Labarakobs da uchenebs Tbilisi. Საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი გთავაზობთ პირდაპირ რეპორტაჟს ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონიდან, სადაც რამდენიმე წუთში დაიწყება ევროპის ერთა თასის გათამაშების ბოლო ტურის კალენდარული მატჩი რაგბში საქართველოსა და ესპანეთის ეროვნულ ნაკრებ გუნდებს შორის. Წვანე მინდორზე ველოდებით დღევანდელი მატჩის მონაწილეებს, საქართველოსა და ესპანეთის ნაკრებ გუნდებს. ამთავითვე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ შეხვედრას, მიუხედავად მისი შედეგისა, მაინც აქვს ინტრიგა, როგორც რაგბის გულშემატკივრებმა იცით, საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ორი კვირის წინ კრასნოიარსკში თოვლსა და ყინვაში დაამარცხა რუსეთის ნაკრები და ბოლო ტურამდე გაინაღდა ევროპის ერთა თასი, რომელიც დღეს მას აქ, ამ სტადიონზე, ოფიციალურად გადაეცემა. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ მეტოქეს ესპანეთის ნაკრებს, აი ის მედლები და ფარი, რომელიც ევროპის ერთა თასის გამარჯვებულის ჯილდო გახლავთ. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ სტუმრებს, ესპანელ მორაგბეებს, ეს გახლავთ ამბიციური გუნდი, გუნდი, რომელმაც ორ წელზე გაწერილ ევროპის ერთა თასის გათამაშებაში საქართველოს ნაკრებს, რომელსაც ერთადერთი წაგება აქვს სწორედ ეს ერთადერთი მარცხი, მადრიდში საქართველოს ნაკრებს დღევანდელმა ჩვენმა სტუმრებმა განაცდევინეს. ასე რომ ამბიცია ჩვენი სტუმრებისა ამთავითვე გაცხადებულია. ისინი ყველანაირად შეეცდებიან დღევანდელი მატჩი ჩაატარონ მაღალ დონეზე, გვიჩვენონ ის რაგბი, რომელიც ჩვენ ასე მოგწონს, და თუ შეძლებენ საქართველოს ნაკრების მეორე დამარცხებას, რაღა თქმა უნდა დიდება და პატივი მათ, და პლუს კიდე ამას რეიტინგში ზეაღმავალი საფეხური. საქართველოს ნაკრებისათვის კი რაღა თქმა უნდა დღეს რევანშია საჭირო იმ ერთადერთი მარცხისათვის, რომელიც ქართველებმა, როგორც გითხარი, 2007 წლის მარტში მადრიდში განიცადეს. არ იმასაც გეტყვით, რომ მადრიდში საქართველოს ეროვნული ნაკრები მართალია მესამე შემადგენლობით ჩავიდა, რადგანაც ჩვენი ძირითადი გუნდი მსოფლიო თასისათვის მზადებით იყო გართული, მაგრამ წაგება და მას რევანში აუცილებლად სჭირდება. ასე რომ დაძაბულობა დღევანდელ მატჩს იმედია არ დააკლდება და ამაზე მეტყველებს სტადიონზე მოსული ის მრავალრიცხოვანი გულშემატკივარი, რომელიც წუთიწუთზე ელოდება თამაშის დაწყებას. ამრიგად საქართველოსა და ესპანეთის ეროვნული ნაკრებები დღეს თბილისში დაამთავრებენ ევროპის ერთა თასის გათამაშებას. დაამთავრებს მას საქართველოს ნაკრები, ხოლო ჩვენი სტუმრები ესპანელები კიდევ ერთ შეხვედრას ითამაშებენ, მაგრამ ეს იქნება უკვე მაისის თვეში, მადრიდში, პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ. ამ წინათქმის შემდეგ გეტყვით კიდევ იმას, რომ საქართველოს ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა თიმ ლეინმა და მისმა ასისტენტებმა ლევან ცაბაძემ და ვიქტორ დიდებულიძემ დღესაც ვერ შეძლეს საქართველოს ნაკრების სრული შემადგენლობით ჩამოყვანა თბილისში. ეს კი იმასთანაა დაკავშირებული, რომ ჩვენს ლეგიონერებს კონტრაქტები აკავშირებს საფრანგეთისა და სხვა ქვეყნების წამყვან კლუბებთანა და ეს კლუბები მათ არათავისუფლებენ. რა თქმა უნდა, ეს ის ხარვეზია, რომელიც უნდა აუცილებლად გამოსწორდეს, რადგანაც ეროვნულ ნაკრებში გამოძახებული მოთამაშე ეროვნულ ნაკრებში უნდა თამაშობდეს, მაგრამ არც ამას ვანიჭებთ დიდ მნიშვნელობას, რადგანაც 2008 წელს გამართულ ყველა შეხვედრაში ვერანაირად ვერ მოხერხდა ყველა მორაგბის ერთი სრული გუნდის ჩამოყალიბება, მაგრამ როგორც იცით, ჩვენ არც ერთი შეხვედრა არ წამებია. ასე იქნება დღესაც და მე ბარემ დავიწყებ გუნდების შემადგენლობის გაცნობას. საქართველოს ეროვნული ნაკრები მე-15 ნომრით ოთარ ბარკალაია საფრანგეთის კლუბი ანდორა, მე-11 ნომრით ირაკლი ჩხიკვაძე ქუთაისის აი, მე-14 ნომრით მალხაზ ურჯუკაშვილი საფრანგეთის ორიააკი, რომელიც ტრამვის შემდეგ პაუზის
გამოთი და გამოწეული გამოჩნდა საქართველოს ნაკრების ძირითად შემადგენლობაში მეცამეტე ნომრით დავით კაჭარავა ENC კრასნოიარსკის კლუბი მეთორმეტე ნომრით რევაზ გიგაური საფრაგეთის მონლიუსონი 10 ლაშა მალაღურაძე უკრაინის ოდესის კლუბის წევრი გახლავთ მეცხრე ნომრით გუნდის კაპიტანი ირაკლი აბუსერძე საფრანგეთის ორლეანი დავით დადუნაშვილი საფრანგეთის მასი მეორე ნომრით ირაკლი ნატრიაშვილი რუმინეთის ქალაქ ფარულის ქალაქ კონსტანცის ფარული დავით ქუბრიაშვილი მონპელიე საფრანგეთი თავდასხმის მეორე ხაზში მეოთხე ნომრით ითამაშებს გიორგი ნემსაძე საფრანგეთის დომონი და მეხუთე ნომრით მამუკა ბორგოძე საფრანგეთის მონპელიე მეექვსე ნომრით რატი ურუშაძე რუსეთის ქალაქ კრასნოიარსკის ენისეი მეშვიდე ნომრით გიორგი ჩხაიძე მას და აი გუნდები ემზადებიან მოედანზე შემოსასვლელად დიმიტრი ვასილაია მერვე ნომრით საფრანგეთის კლერმონი გუნდის მთავარი მწვრთნელი Tim Lane, Australian specialist, Levan Sabadze, Victor Vidakunidze, Mati, assistant, Vasil Abashidze, this manager in Gahlot. Stumarta Gundi, Espanetis Leones, Espanetis Lome, Cesar Sempere, მეთხუთმეტე ნომრით. 14 ხუან კანო. მე-11 ნომრით იგნასიო მარტი. 12 ნომრით ხაიმე ნავა. მე-13 ნომრით ხავიერ კანოსი. 10 ნომრით მატიო გრატონი და აი შემოდიან მოედანზე თხევანდელი მატჩის მონაწილეები. Ევროპის ერთა თასის მფლობელი საქართველოს ნაკრები და მისი მეტოქე ესპანეთის ლომები ჩოხოსნები მოუძღვიან დღევანდელი მატჩის მონაწილეებს წინ და მათ ხელჩაკიდებული ბავშვები გამოხვალ მოედანზე ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სასიამოვნო სანახავია გველოდებით საქართველოსა და ესპანეთის ეროვნულ ჰიმნებს.
Amrigat Shesrulda, Espanets, Sakartvelos Eronuli Himnebi, Sakartvelos Eronuli Himnebi, Tsotskhali Shesrulebit, da tven usmendit tvens veteran Noragmes Givi Chichinadzes, Kartuli Khmebis Solis, Romelmats, Sakartvelos Borjghalosnebtan Ertad Mivera Chveni Kvetnis Himni. Meki davasruleb Gundebis Shemadgenobis Tsarmodgenas da daitsqeba Matchits. Amrigat meyate nombrit stumbratari Martino Gratoni tamashops, metsxre nombrit Pablo Feijo, pirveli Jesus Moreno, ori Jose Maria Boquesi, sami Javier Salazari, otki Leandro Fernandez Aramburu, khuti Hercio Souto, eksi Cyril Ihari, shvidi Rafael Camacho, rva Ivan Criado, gundis kapitani gundis mtsutnelebi Jed Glini, Demian Makrasi, John Horvardi, English Eli Specialistebi, Mushaoben, Espanetis Nakrebtan da daitsqo dghevandeli shekhvedra. Carlo Damasco gakhlo dghevandeli matchis msaji, tanamsajebi Dominic Sironi da Bonacorsi, italielebi emsakhurebian dghevandel matchs. Amrigat daitsqo Evropis ertatasis gatamashebis bolotulis matchi sakartvelosa da Espanetis nakrebgundebs shoris. Sarejissoro Kultan Levan Lekoishvili, mikrofonebtan Zaldi Gineishvili da Temur Japaridze, vadevnot matchis msvelobas tvalkhovi. 0-0. Pirveli jarima dainishna espanelta nakhevarze, tken mas advilat gaarkvevt. Yes, you guess which one. Ladies and gentlemen, this is the Spanish national team. Right on the court, number 15, Cesar Santana. Number 14, Ignacio Martin. Number 13, Jaime Nava. Number 12, Javier Canosa. Number 11, Juan Cano. Number 10, Matthew Plata. Thank you.
ბრუნდებით ბორის პაიჭაძის სახელობის ეროვნულ სტადიონზე, სადაც გრძელდება საქართველოსა და ესპანეთის ეროვნული ნაკრები გუნდების შეხვედრა ევროპის 1000-ის გათამაშების ბოლო ტურის მატჩი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვნახეთ იერუსალიმში წმინდა ცეცხლის გადმოსვლის ზემო ცერემონიალი. აქ გრძელდება შეხვედრა, გრძელდება და პირველივე ხუთი წუთი სრული უპირატესობით მდიდარეობდა მასპინძლებისა და ერთადერთი შეცდომა მათ მიერ დაცვაში გაშვებული და ამ დროისათვის ანგარიში ესპანელებს მიყავთ 7-0. მათმა მე-14 ნომერმა ხუან კანომ შეიტანა ლელო საქართველოს ნაკრების ჩათვლის მოედანზე, ხოლო 10 ნომერმა მატიო გრატონიმ ანგარიში 7-0 გაზარდა ზუსტად დარგმული რეალიზაციის შემდეგ. ჩვენს ტრანსლაციას წარმოგიდგენთ ლუდსახაში ნატახტარი, ტრანსლაციის გენერალური სპონსორია სახალხო ბანკი. აქვე გეტყვით, რომ საქართველოს რაგბის კავშირის გენერალური სპონსორი გახლავთ კვარცითი, სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე კობან აყოფია და მას მადლობა იმისათვის, რომ საქართველოს რაგბის კავშირს გაუწოდა დახმარების ხელი, სპონსორი თბილისის ბანკი, საქართველოს ნაკრების სპონსორი კი დეველოპერული კომპანია ლიბო, პრეზიდენტი დავით ჭიჭინაძე. მიკროფონთან ზაალ გიგინეიშვილი და თემურ ჯაფარიძეა, ხოლო სარეჟისორო პულტთან ლევან ლეკვეიშვილი. ამრიგად მიმდინარეობს მეათე წუთი მატჩისა, 7-0 წინ ესპანეთის ნაკრებია. დეტალურად თუ რა მოხდა ამ 9 წუთის მანძილზე, როგორ დაიდო ლელო, ზაალ გვიანე. აი ყო შეკინება შეკი მარჯვნიდან შეუთვით მარცხნივ იქ ეზო გიგაურმა დაიახლა კიდე საინტერესო შეტევა და შეიძლება ეს ლელოთი და მამუკ გოგოძია ბურკით და ეს ყოველთვის საშიში ეთანად მეტოქის ლელოს მისად გომერთან და იქ საჯმა გააჩერა ჩერა ალბათ ჩვენ
არა მამუკა დაჯარიმდა იმისათვის რომ შემოჭრილმა ბუშ არ გაუშვა დროზე არ განთავისუფლდა შემოჭრილი მოთამაშე სასტრაფოდ უნდა მოშორდეს ბურთს ან ბურთიდან განთავისუფლდეს აი ეს წესი დაირღვა და ამიტომ დაინიშნა ჯარიმა ხო როგორ დაიდო ლელო მოკლედ როზე გიგაურმა გააკეთა ნახორციელა რაღაც მინი გარღვევა იქიდან ოფლოუდი მოახერხა შემოჭრილმა მისა პასი შემდეგ ჩათამაშდა ბურთი იქ დაკარგეს მეტოქე მიგვიკრა ბურთზე ფეხი, ასე ფეხი შეაგორეს ლელოში და კანოი გადაახტა. აი ეს იყო ძალზე სამწუხარო ამის. ესპანეთის სხვადასხვა ძალზე მოქმედი გუნდია, სპარტია რა თქმა უნდა, ღონით მოვერევით, კლასითაც, უშტატობითაც, ტექნიკაც უკეთესია, მაგრამ აი კონჩეტევიციან, ალბათ მაგათ ერთადერთი იმედი დღეს ის იქნება თუ შეცდომაზე გამოგვიჭერენ, შეცდომაზე. Да, არ უნდა მივცეთ მაგის შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ბიჭები ნერვიულობენ ახლა. ერთი რო ჩემპიონობა განაღდებული გვაქვს, თუნდაც ხუმრობდით 0.99 რო წავაგოთ. თავარია მოედანზე გამოსულეთ, აი და თამაში დავამთავროთ, მაგრამ ვინ გამოდის მოედანზე თუ მოგება და რა თქმა უნდა ჩვენ და გავიმარჯვეთ ჩვენის მოედანზე, ჩვენი აუდიტორიის წინაშე. Да, мы сейчас доводим, чем заодно. Днес сарагло да сазеимот არის გაწყობილი საქართველოს ბორის ბაიჭაძის სახელობის ეროვნული სტადიონი და ამდენი გულშემატკივარი მოსულია იმისთვის, რომ ნახოს ქართველ ბორჯგალოსანთა კიდევ ერთი მორიგი გამარჯვება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფსიქოლოგიური ტვირთია საქართველოს ნაკრებისათვის, მაგრამ მე ვფიქრობ, არც თუ ისეთი დიდი, რომლის აწევასაც ისინი ვერ შეძლებენ. ყოველ შემთხვევაში, დრო ძალიან ბევრია და მე რეპორტაჟის დასაწყისშიც მითხარით, რომ ამბიციურია ესპანეთის ნაკრები, ის ყველაფერს გააკეთებს ნეოდულ შეხვედრაში, მაგრამ ნახოთ, რით პასუხებენ მას მასპინძლები. აქვე ისიც მინდა გითხრათ, რომ გუში საქართველოს ნაკრებმა ამ მოედანზე აი ახლა ნახეთ ის მომენტი, რომელიც უნდა გამოვხედოთ, ჩემსოფათი გამოგვებარა 15 ნომრისთვის დაუფარებია კანონში. გადაკიდეს იმათ, აი ვო ჩვენმა 15 ნომერმა იგერიებდა და შემდეგ დაუფარეს. ყოველ შემთხვევაში ის ხარვეზე შევავსეთ, ლელო გიჩვენეთ თუ როგორ გავიდა საქართველოს ნაკრების ჩათვლის მოედანზე, როგორ შეიტანა ბურთი კანომ, ეს იყო თამაშის მეხუთე ცუცზე. მე კი დავამთავრებ ჩემას რგუში საქართველოს ნაკრების მოგებდა კამ სტადიონზე დილით 11 საათზე ვარჯიშე, საღამოს ვარჯიშა ესპანეთის ნაკრებმა და ის მინდა გითხრათ მეორე ვარჯიშ დავესწარე და მინდა გითხრათ რომ როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის მოთამაშეები, მათი მწვრთნელები, ხელმძღვანელებიც ერთხმად აღნიშნავდნენ რომ ჩინებულ მდგომარეობაში ეროვნული სტადიონის მოედნის საფარი ესპანელებმა ისიც კითხეს რომ მსგავს არენაზე მათ არადროს არსად არ უთამაშიათ. ასე რომ მადლობის მეტი რა გვეთქვის მათ მიმართ, ვინც ასე უვლის და პატრონობს ჩვენს ეროვნულ სტადიონს ბორის ბაიჭაძის სახელობის ამ სპორტულ არენას. მიმდინარეობს მატჩის მე-13 წუთი შერკინებაში ბურთს სტუმრები შეიტანენ პაბლო ფეხიო ბურთით. ჩვენება ცოტათი წამოუშალეს მეტოქეს, აი ნახოთ საჭირას ჟამს ახლა დააწყო. მიუთითა ჩვენებს რომ თამაშგარის წესი დაიწყო, სხვადასხვა მატჩი რაც დაიწყო, სამი ჯარიმა დაინიშნა ესპანეთის სასარგებლოდ და მე მგონი არც ერთი ჩვენი არ იყო. რასიზამ იტალიელი მსაჯია, მაგრამ და კარგავიჩნობთ ბელჯიური მსაჯია ჩვენი თამაში, აი ახლა ისევ გადაკიდებული, ისევ ვერ აიღეთ ის მაღალი ბურთი და ბედად ესპანელებს წინ გადავარდათ ბურთი და მსაჯმა კარლომ დამაშკომ ეს შენიშნა. ჩვენ სასარგებლოდ შერკინება ჩვენსავე 22-ში. ასე კი ერთგვარად გამოიკვეთა კიდეც ის ნახაზი, რომ ესპანელების სწრაფი ხაზის საშუალებით შეეცდებიან ჩვენ ხაზთან უპირატესობის მოპოვებას. მისი კონტრარგუმენტი ალბათ საქართველოს ნაკრებმა ამ მოშნა დაუკიდეს პროცესს, რომ ჩვენმა შერკინებამ, რომელიც უფრო ძლიერი ესპანეთის შერკინებაზე, უნდა მოიპოვოს უპირატესობა, ანუ უნდა ფლობდეს ბურთს და ამით საშუალება მისცეს ჩვენ ხაზს უჩვენოს თავისი თამაში. ნახოთ, ჯერჯერობით აი ესპანელებმა ერთი ჩვენი შეცდომა გამოიყენეს, ანგარიში 7-0-ია, 14 წუთი გავიდა მატჩის დაწყებიდან. თავისავე ნახევრიდან ძლიერად დაარტყეს მასპინძლებმა და დაარტყეს რეალში. მაგრამ ესპანელებს 24 ნომერი ჰყოლიათ. საოცრებები ხდება პირდაპირ. ხო, ეს რაღაცა ერთგვარი ავადმყოფობაა თამაშის დაწყების წინ, ცვლიან როგორც წესი მოთამაშეები.
აისურებს. უშინ ოფიციალურად გამოცხადებული ნომრები, რომელიც ტელევიზია მაგრიბამ თემა მედიამ შეიტყო და ყველა გაზეთმა დაბეჭდა, დღეს არის შეცვლილი ესპანელებს აქვს 7 შეცვლა, ჩვენები ნაკლებად ცდილობენ ამჯერად ნაკლებად შეცვლოთ ორი შეცვალეს და იყვილად გვაჭვალებენ ასე ჟურნალისტებს, რაღაც უნდესმე ხუნდა გათავდეს ეს. ამასობაში ესპანელებმა მოიგეს საოტი. მაღალ ნახტომში იხარამ ორი ხელით ჩამოიღო ბურთი. მოედნის ცენტრში ხდება ყველაფერი, ესპანელები აკონტროლებენ ამ ბურთს. ფეიხო გამოიტანა, თვითონვე ითამაშა და თვითონვე შეუტია. აჭრა ხაზი და ახლა ალბათ მისი გაჩერებაა საჭირო. და მეოთხე ჯარიმა იყო, გაათამაშა, ყველამ გაატარა და 12-0 ესპანეთს. ვერაფერს გეტყვით. სამათეულ წელზე მეტია, ვადევნებ თვალს რაგბისა და მიმყავს რეპორტაჟები, მსგავსი რამ პრაქტიკულად მე არ მინახავს. მოედნის ცენტრიდან 9 ნომერი აიღო ბურთი და ელემენტარულად გაატარა საქართველოს ნაკრების ყველა მოთამაშე. თემი როგორ არ ვინახავს, ზურაბ ხარშილაძე 13 კიეველი მოატყო, მაგრამ იმან მოატყო აქ ყველამ გამო. მე მინახავს, როდესაც ჩვენები აკეთებდნენ ამას, მე არ მინახავს, როდესაც ჩვენებს გაეტარებიოთ მსგავსი შეტევა. ამის თქმა მინდოდა ზალ. რა თქმა უნდა. ნახოთ ახლა. ზურაბ ხარშილაძის რეიდები აქამდე გვაქვს. რა თქმა უნდა გვახსოვს. და 14-ით. 14-0. Ну, რა თქმა უნდა, ასეთ დასაწყის ყოველ შემთხვევაში არც მე, ალბათ არც შენ ზაალ და არც რაგბის გულშემატკივრები არ ველოდით, მაგრამ ნახოთ, 14-0 უნგარიში შეგახსენებთ ესპანეთის ნაკრები დაწინაურდა და ეს ის ნაკრები გახლავთ, რომელმაც ევროპის ერთათასის გათამაშების ორწლიან ციკლში შარშან მადრიდში დაამარცხა საქართველოს ნაკრები. Сум амгундების შეხვედრაში გამართულია 7 მატჩი, 3 შინ და 4 გარეთ საქართველოს ნაკრებისათვის. აქედან 4 მოგებული აქვს ქართველებს, 2-ჯერ წავაგეთ ესპანელებთან და 1 შეხვედრა დამთავრდა. ფრედ ლელოები 28-14 იყო ჩვენ სასარგებლოდ, აი ამ წუთამდე ვიდრე 14-ს მოერია დაემატა და 16 არ გახდა. წავიდეთ ჩვენო მაის გადაგიდებული გულს და სახეში მოხვდეთ. ისევ შერკინება. ზუსტად იმავე ადგილზე, საიდანაც 2-ოდე წუთის წინ ესპანელებმა მოიგეს შერკინება. მოგაიტანეს. ისევ მათი მეცხრე ნომერი პაბლო ფეიხო ბურთით. არანა ის ლოცვათაშორის ჯარიმას მოყვა. ჯარიმები 4-0 ესპანეთის შესახებ. ჯერ ესპანეთი არ დაჯარიმებულა, ანუ უჯარიმო თამაშობს. ისო გადმოგიდა შაქეთ ათმანობა გადმოგიდა. ბატიო გაატა. ბაკალაია დაეუფლა და ვერ აიღო. კიდე ვერ აიღო და ძმში. მოიგერია აუტში. შეგახსენებთ რომ დღეს თადარიგში სანდრო თოდუა ყავს, მერაბ გვირიკაშვილი, ბიძინა სამხარაძე, სიმონ მაისურაძე, შოთა მელიქიძე, კახა ბერუჩავა და ბესარიონ ოდესიანი. აი ასეთი გახლავთ რეზერვი დღევანდელი ჩვენი ნაკრებისა და მწვრთნელები, რა თქმა უნდა, თუ საჭიროდ ჩართვლიან, თითოეული მათგანი შეიძლება ვიხილოთ დღეს ეროვნული სტადიონის მწვანე მინდორზე. ის ახლა რა თქმა უნდა, ვიდეო ანალიზს ყველა ატარებს და მეტოქეს ყველა სწავლობს, ესპანელებსაც ეკონდა ჩვენი ერთი-ორი კასეტა და გაარჩევდნენ, მაგრამ რა მოხსენეთ, აღმოჩნდა წინა თამაშებში ჩანდა მაინდამაინც, რომ ჩვენი უკანა ბეკები გადაკიდებულ მუტებს ვერიგებდნენ. მეტრაკემო პროგრამული ხელებს ამხელს თამაში და ესეც ჩავარდნა არ ქონიათ რაღაც სასაუბრო ხდება. გადაემართა და ვიცი ზეს ვერ დავაბრალებ პოპალებში ანატოლს. არანაირი მზე ჩინებული ამინდი დაედარა დღევანდელი მატჩის მონაწილეებს. დიდი რუბლიანიც საამართალია, ტემპერატურა დაახლოებით 27 გრადუსი პლუსი, შესანიშნავი მოედანი, ამდენი მაყურებელი, ყველა წინაპირობა საიმისოთ რომ დღეს მაჟორო მოძე დაანთავენ ქართველები ეს კატამში. ნუ ჯერჯერობით 14-0 შევაგებთ. რაღაც უნდა შევცვალოთ. აბუშერიძე გამოიტანა აქეთ. ალაგურაშ მუნძეს მიცა მალაგურაძემ წინ გადაკიდა იქით 22-ის გარეთ. ალაზე ვერ დაიჭერდნენ რადგანაც გარეთ იყო. აიღეს ესპანელებმა და აბრუნეს აქეთ ჩვენ ზურგში, ჩვენ ზურგში ისევ არავინ არ არის ახლა აბა. აიღო ბოლოს ჩიკვაძე. ნუ რა ჩიკვაძეა? ჩიკვაძეა.
თითქოს თოდუას გავს. ყოველ შემთხვევაში ის ნამდვილად აბუშერიძე იყო ცნობილი რა, არ არის შემთხვევა. თამაშის შემდეგ ირაკლი აბუშერიძე ჩაიბარებს ევროპის ერთა თასის ფასს. და კიდევ ერთი გადაკიდებული, აღარ არის საშუალება. მარკალაიამ აიღო ბურთი და თვითონ გადავიდა კიდეზე და ამის გამო ესპანელები შემოვიდნენ ბურთში. კიდე კარგი ჩვენი ორი კაცი იქ უნდა დადგა, ანუ დერეფანია და ეხლა ჩხარა გადმოგდება, გაჭირდება, მაგრამ იქ რო ჩხარა გადმოეგდოთ, კიდევ ერთი ლევო იქნებოდა. არ ვერ უნდა მოუხერხოთ ვერაფერი, ასეთ უბრალო რამაცას, რომ როტოქემ არ გვიყვარს ზურგში. ყოველთვის უხერხული მეტოქე იყო ესპანეთის ნაკრები საქართველოსათვის, ეს შემიძლია თამამად გითხრათ. მართალია 43 თათი რომ მოუგეთ საკუთარ ბაში თამაში. რუსთავში. ბალანსი ჩვენ მხარეს არის, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, ეს უხერხული იყვნენ, აი 32-36 2000 წელს მადრიდში. სკანდალური თამაში იყო, 5-5 ლელო გავიდა. ამბულად. ჯაკომელი მსაჯობდა იტალიელს. ახლა პაუზა და უკვე ხედავ სათადარიგო თამ თელ გუნდ საქართველოს ნაკრებისა, რომელიც წესისამებრ ესპანელთა კარის უკან ემზადება, როგორც ჩანს, რაღაცა რადიკალურ გადაწყვეტილებას აპირებს საქართველოს ნაკრების. ცხადია გადაწყვეტილება, ახლა შეკინებაში არავინ არ შესაძლებელი, უკან ხაში არის რაღაცები გამოსყვანილი, მაგრამ გადაკიდებული ხო ვერ იღებენ და როცა ვერ იღებ გადაკიდებული ხო 15-ზე, 15-ზე და 14-ზე არ უნდა იქნა. ძალიან მარტივია, საქში არის. შეიძლება რამეში აუ ესპანელები აწყდიან ისევ მაღალ ხომში, ისე მოიგო ბურთი. მერამდენეთ სირილ იხარიმ და დაჯარიმ. ჩვენი შერკინება ყოფილა, სწორი არა აქტეს. საჩუაში უნდა აქტეს ეთქვა. აბუშარიცებში აქ შერკინებაში. ატრიალდებში. და შემდეგ დავჩარდით მეხუთე. 5-0 ესპანეთს ასარგებლო ჩარდებში. ანგარიში კი 14-0-ია მათსავე სასარგებლოდ. დროს დავხედოთ, 23 წუთი მიმდინარეობს. პირველი ტაიმის 9:00-ზე მეტი გავიდა, 40 წუთიანია ტაიმის ხანგრძლივობა, თქვენ ეს ალბათ გახსოვთ. ჯარიმას რა თქმა უნდა დაარტყამენ ესპანელები. ისინი წინ არიან ანგარიში, ფსიქოლოგიური უპირატესობა მათ მხარეს არის და აი ახლა სასტრაფო ზომებია მისაღები, რომ რაღაცნაირად უნდა გაიღვიძოს ჩვენ მანაკ. ჩუშასვენებას ვერ ავიღებთ, მაგრამ შეიძლება ჩუშასვენების მოწყობა, აი ვინმე უნდა წამოწვეს მოედანზე, არადგეს ერთი წუთი და ამასობაში დასარწმუნებლად რომ და რუმინული ესპანგობები დასარწმუნებლად რომ შევლენ მოედანზე ჩვენი ასისტენტები, ექიმები, აი გადასცენ დანამარები. დანამარებიო გრატონი ემზადება. მარტივი უნდა იყოს, მარტივი უნდა იყოს, მეგონი ლევან ჩავაძეს იმ სიტყვების მოფიქრება არ დაუჭირდება. ვითაც გუნდი უნდა განაწყოს სათამაშოდ. სტუმართა გუნდის მეათე ნომერი ემზადება ჯარიმის დასარტყმელად, მატიო გრატონი, იგი საფრანგეთის კლუბში გამოდის და ზუსტად დაარტყა. 14-3 დაემატა და 17 გახდა ანგარიში ესპანეთის სასარგებლოდ. 5 ლეგიონერი ხართ, 5-ად ჩვენ სტუმრებს. დღევანდელ შემადგენლობაში დანარჩენი ყველა მოთამაშე ესპანურ კლუბებში გამოდიან. Ну, ახედა ყველაზე გამოცდილი პაბლო ფეიხოა მეცხრე ნომერი ინგლისურ ლესტერში თამაშობს იგი. ცენტრიდან განვახლოთ თამაში. მაგრამ ავიღეთ ის გუნდი. ავიღეთ გუნდი და უნდა შეუტიოთ. არც ისეა საქმე. სერიძე შემდეგ. გორგოჩი, გორგოჩის კარგი მიძალება. მათ 25 წუთი დაჭირდებათ გასაბრაზე. თუმცა ცეცხლის გამოსვლამდე აი ესე უტრებდნენ ზუსტად. მანდიყვნენ, მაგრამ მერე ჩოდაობენ. წინ დაუვარდა ბურთი ახლა იქ. ვერ გიდავინახე რომელი იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ბურთის წინ დავარდა რაგში, წინ თამაშა და წინ თამაში წესი აკრძალულია და ეს ბურთი სადაო ხდება, ანუ შერკინებით უნდა გაარკვიონ ვის დარჩება ბურთი.
Pablo Peixo, ბურთით ხელში თქვა საკრაზო სული ხედი. ესპანელებმა მოიგეს შერკინება. შეთემურჩენს აზე ადრე არის 25 წუთია გასული, მაგრამ 2002 წელს როცა ჟანკლოდ ბაკი აქ ბრძანდებოდა ჩვენ ამ სტადიონზე რუმინეთთან წავაგეთ, ძალზე სამწუხაროდ 23-31 მაშინაც თავიდან ძალზე ბევრი ჩამოვჭუდა. თქვა ამ ბაკეს რაღა თასი ფეხი აქვს, რა ვიცი, დანავშული, რამდენიც ჩამოვიდა თასის გადასაცემად, მაშინ გამარჯვებულიც უნდა გადაეცა თასი. ახლა ცნობილია რომ პირდაპირ ჩვენ უნდა გამოვწეს, მაგრამ რა არის ეს ბაკე ესე მოქმედებს ჩვენებს? ხო, რა ვიცი. თამაში მე იჩინოდა. მე იქ შემხვდა გვირაბში და პირველ თამაში წააგეთე. პირველ ტაიმში წააგეთე ეს თამაშიო. მომაძახა მაშინ 2005 წელს, აპრილში მაშინ. შემშენი გავიდა იმის. მოვიგეთ აუტი. ხაზზე უნდა ჩავათამაშოთ ალბათ ბოლომდე. კარგი შეტევა. აშკარა თუ არის, ამბროდო თუ არის მოიგავშე. ის გამოც ჩვენი ნაკრების მენეჯმენტს ვერ შევაქებთ ვერაფრით, რომ აგერ კომენტატორებიც გაგვაჩურეს და მთელი მედიაც. ესე იგი ვინ არ არის? არ არის ურჯუკაშვილი? არა, ურჯუკაშვილი არის ირაკლი ჩხიკვაძე არ და არ არის ჩხიკვაძე მაშინ. ო, ურჯუკაშვილი მე-14 ნომრით არის და არის მოედანზე, მე-11 ირაკლი ჩხიკვაძეა განაცხადში და რა ვთქვა, რომ ბავშვებიდან მოყურებთ ირაკლი ჩხიკვაძეს შეთვაწინოგო და ვერა, მაგრამ რამდენადაც ვშნობ სანდრო ფოდუა, შეიძლება ვწდებოდ. შეიძლება ვწდებოდე და ბოდიში მოვიხდი ყველანაირად, მაგრამ სანდრო ფოდუას გავში. ოთხი ნომერი ნამდვილად გიორგი ნემსაძეა, ხუთი მამუკაკურთში. ექვსი რატი ნუშაძე, შვიდი გიორგი ჩაიძე, ხუთი ნომერი ნამდვილად დიმიტრი ვასილი. ტრამეტი დავით კაჭარავა. შერეოდანი ტრამვაა, როგორც შანს. მე კი ამასობაში პაუზით ვისარგებლებ და გეტყვით, რომ ტრანსლაცია წარმოგიდგენთ ლუცახარში ნატახტარი. ტრანსლაციის გენერალური სპონსორია სახალხო ბანკი. საქართველოს რაგბის კავშირის გენერალური სპონსორი კვარციტი გახლავთ და მისი სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კობანაყოფია, სპონსორი TBC ბანკი, ხოლო საქართველოს ნაკრებს სპონსორობს დეველოპერული კომპანია ლიბო, პრეზიდენტი დავით ჭიჭინაძე. Ну, რა თქმა უნდა, ქართულ რაგბს ხარში დადგომა აუცილებლად სჭირდება და მადლობის მეტი, რაღმე თქმის, ყველა იმ ორგანიზაციისა თუ ფირმის მიმართ, რომელიც გამოიღებს ხელსა და ამ ბიჭებს, რომლებიც ყოველთვის შემართულები იყვნენ და არიან იმისათვის, რომ სიამოვნება მოუტანონ ქართულ მაყურებელს, გვერდში დაუდგებიან. მართალია, ვაგებთ შეხვედრას. 17:0-ია ესპანელების სასარგებლოდ, მაგრამ იმედი ბოლოს კვდება მიიხსენება და სულაც არ უხელავ ამ ანგარიშის გამო. პირადად მე. შეგიძლიათ ფაქტობრივად არ თამაშობენ სტატიკაში თუ იღებენ ხუთს, მე არ თავენ წინ, აი ახლა უბრალოდ ცოტა ვერ მოზუმეს 22-ის გარეთ იყვნენ იქიდან და არ დღეს მოებდანში არ დაეცა ბურთი და ამიტომ უკან დაიხიეს, მანძილი ვერ მოიგეს, ბურთი ჩვენ განუბაბარეს. მაგრამ აქამდე გამოსდიოდათ. მოგერიებულზე დაგვიფარეს. ერთხელ კიდეზე გადაგვარბენინეს ჩვენ თვითონ. ჩვენი აუტია, რომელიც უნდა მოვიგოთ. ერთი ლევო ახლა საჭირო იმისათვის, რომ ყველაფერი თავის ადგილას დადგეს და დაალაგდეს. აბდო ნატრიაშვილმა მოიგო უშაძე. კარგად მოიგო რატი უშაძემ და კიდევ ერთ ემსაძე. ემსაძე შეგდო. იაშველა კიგავ აბუშერძი. შეუქცია პასი იქით გორგოძეს ისე. გორგოძემ კონტაქტში ძილ შეინარჩუნა, მეტი კი ნაღამ დაუვარდა, აი მარცხი მეტი ვიყავით, ეხლა შეაბრუნა მალაბურანძე, ბურთი ისე მარჯვნივ უტევთ, აბუშერიძე ისე მოკლებთ ასე მარცხნივ, ნახოთ შემდეგი მიზალება, ლევონდე 15 მეტრი რჩება, შემდეგი ჩარჩენილია ესპანელი თამაშგარეში, ვერაფერი ვერ დაინახა ბატუშებულმა. ბარკალაია ბურთით. 20 მეტრი ლევონდე კარის პირდაპირ არის ბურთი, ყველაფერი რჩება თავიდან ისე. მათხაზი ჩოტა ადრია მოწიეს და გაიშვირა როგორც ნახელი მადლობამ მეც პირველი ჯარინა. აბუსერიძემ ზალი დაამდო, მე თვითონ გაატანასა. თვითონვე შევა ეხლა. გააჩერეს კისერში მიწვდნენ, მაგრამ ჩვენებმა მიასწრეს ბაქედან თუ ვერ გაიტანა. ნახევარი მეტრი იყო ჩათვლის მოედნამ და გარჩენილი. ჩინებულად შევიდა ეხლა. აჭარავა შემდეგ. ისევ ციტელ ზოლშია თამაში.
ფულში ათამაში შეგვიმოვნეს ბურთი. ბურთი ჩვენ სხარეს არის და პლეიოფს დამახსოვრებული ჯარი მაზა. არა, ის ჯარმა გაათამაშა. გაათამაშა სულ. გაათამაშა. ახალი გამოვტოვე. ახალი ჩაიფიქრა თუ არა რა მომახსენო. მეგონი არა აქ ხელი გაშვებული. Either Chides is Mizaleba? Elrefer, video refer, Yakararista, Rochevitano, Taramonia Chatwalush. Devshem de Mizaleba, Ahut, Saddam de Gabzel, the White Chides, Zakis, Ravatsastan, Arab, Mazares. But shows rebel yaks, as Yari will, the Swellad yourself. Ურთი გამოვარდა ისევ ჩვენია და ეხლავებული. როგორც თქვენ. ეს გახდათ მამუკა გორგოცი. ისე აღიხდათ ყველაფერი როგორც ერთი წუთის წინ გითხარით რომ ლევოა საჭირომეთქი და ლევოს ნახეთ საქართველოს ნაკრებმა პირველი ლევო შეიტანა ესპანეთის ჩემპიონის მოედანზე გამეორებით ნახავთ ახლა ჩვენ ამ ეპიზოდს. აი გამეორებაზე რა კარგად ჩანს მამუკა იყო და იქ ჩხაიზე ეშველებოდა და მე 6 ნომერს წაუთაკა კიდევაც და მოიშორა. ამრიგად პირველი ლელო საქართველოს ნაკრების მიერ დღევანდელ შეხვედრაში შეტანილი მეტოქის ჩათვლის მოედანზე და პირველი რეალიზაცია რომის შვება ვიგზენით 5-17-ია მამუკა გორგოძეს შეიტანა ლელო ჩემო დევგმირმა და მისი მე-11 ლელო არის კარიეროში. ოთარ ვარკალაია ართავში. 27 მეტრი არის ხაზიდან 8 მეტრი მარჯვენა კიდით. და აცილა ბურთი. აცდა ბურთი ესპანელების კარს, გაუფუჭდა რეალიზაცია ბარკალაიას. 17-5-ია ანგარიში მიმდინარეობს 32 წუთი მატჩისა. ცენტრიდან დაიწყებენ ესპანელები. აი, გურმაც. ენა მოიდა ველოჩი, საქართველოს. ოშო ნელო ნელო. წინდანა გუარდა და შერკინე. ესპანელები შერკინება. ჩვენ ლელოდან 35 მეტრს რა სიზამენი ხო? აი შეიძლება ახლა რამე ჩაფიქრებული გქონდეთ და ხელდახელ ითამაშო. მაგრამ როგორ შეიძლება და იმ ძლოების გაშულა? არა წამოუშალეთ. შეკინება მათთვის არაფერ ხერხს მას არ აძლევს. ნებისმიერ შეკინებაში როცა წამოიშლებიან დადგებიან ყოველთვის წამოუშვით მარტო ერთხელ საჭმა დაგვაჯარიმა ჩვენ უბრალოდ და იმას სამკულა არის. ჯარებების თანაფარდობა 5-1. ისევ გადაგვიკიდა შუქში და ისევ გაარდაეს. Вот шанс Баркалая ვერ შეწდებოდა ამ ბურთს, ყოველ შემთხვევაში დამთავრდა ეს ეპიზოდი. იმით რომ იქით აღმოსავლეთ ტრიბუნებთან ბურთმა გადაკვეთა კიდის ხაზი და აუტ. ახლოს ჩვენ ჩათვლის მოედანთან აუტს ესპანელები ააგდებენ. ახო უჯოგაშვილი ჩვენი ვეტერანი 14 ნომერი. ამ სტადიონზე 10 წლის თემური ხსენებდა საშინო წვიმაში როგორ ითამაშა და ის წელს არ უთამაშია ნაკრებში და როგორ შეიძლება იქნება და დაბრუნდა. ფეხის ტრავმის გამო გამოტოვა მან თამაშები და სწორედ საინტერესო იყო ისო 17 წლის ასაკში შედგა. აა ესპანელი ფიშამოთ შემოდიოდა გვერდაზე აგიქნა და მერე გაასწრეს და 18 ნომერი აღმოჩნდა. ხესუს რეკვეტა. ახალ ორიგინალის ასეთ მეორე ხაზები დაიწყოს 18 ნომერი კანონიკურ გადაურვაში არის სისხლის გამოშეცვალეს დროებით.
რაღაც სერხიო შოუტო იქნებოდა ან ლეანდრო ფერნანდეს არამბურ. მაგრამ შოუტო მოედანზე არამბურო არის გასული დროებით. სისხლში. აგერ ირაკლი ნატრიაშვილსაც რაღაც ჭისხოთე კილაზე მკურნალოში. შველის მასა სისხლისთვის. შეგვიძლია ისიც შევწვალოთ. შემოვა შიმონ მაიშურაძე ითამაშებს. აგერ თამაშკუ წამოს ანდა ეხლა. Ару там ашкана ахмоштан ра карг адгилзи ари ешмарелта терефани матвиш эспанелებისათვის кардиа როჭოდათ ეშმაკის ჩვენება და ტემპი და აქტის ეგო кешოდათი ტონოში მომუნეში ეხლა როგორ უთხრათ რა თქმა უნდა გამას გაფასისებული იქნება მაგრამ ცოტათ სისხლი რო დაადინონ მეტოქეს არაცხა მოიგეს უკან დაიხიეს ცოტათ 5 მეტრით, აი ნახოთ ახლა იქიდან რას გააკეთებენ. ისი შმოვთ. ერთი მიცალება. გამოიტანა ფეიხო მარექს არ თავს როგორ ჩემს. დაარტყეს არეკნი 10-დან 8-ით. ჩვენები განახლებენ თამაშ 22. ხუთზე ნაკლები ტაიმის დამთავრებამდე შეგახსენებთ 17:5 ანგარიში ესპანელების სასარგებლოდ 22 მეტრის ხაზიდან მასპინძლები განაახლებენ შეხვედრას. ჩვენ ტაიმში ერთი ლელო აუცილებლად გვჭირდება საერთოდ. რა თქმა უნდა, გვჭირდება. ეტავ შეგვეძლოს რომ მოთამაშებს გადავსვეთ ჩვენი შუბი. აი მალაგურაზე მალალზე დაიჭირა ისინი 10 მეტრით უნდა მოშორდნენ ახლა ჭერის ადგილს და შემდეგ მალაგურაზე გაათამაშა ჩვენი ურად გადაკიდა მოგოვიდა კიდაც არ გადავიდეს კიდაც გადავიდეს აი მოკინალი იყო დათმარიშო და მე კრატონშულცა თავშულო და მოიგერია და ძალზე დიდი მანძილი მოიგეთ მალაგურაზის ამ ერთი წმინდა აი ზუსტად მეანიშნებს გვერდითი მსაჯი საიდან უნდა იქნას აუტი მოწოდებული, ჩვენ მოვასწრით აუტს, უნდა მოვიგოთ და შევტევთ. ჩვენი ოციდან მივედი თქვენად უშიგით, ანუ 60 მოქმედებით. ბასილაია და ნატრიაშვილი რაღაცაზე შეთანხმდნენ. ახოთ ახლა გაითამაშები. მოვიგეთ, კარგად მოიგო ჩხაიძენეს აუტი, ბურთი ჩვენია, და ახლა შერკინებით უნდა შევტევთ. ბოთ გულდაგულიცავენ ესპანელები თავს, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ვერ დავძარეთ მათ შეტევა, მაგრამ ბურთი გამოვიდამეთ და შევუტიეთ იქვე. ხუბრიაშვილი მიეცალა. ციფერი ჩაფხუტი თამაშობს. 3 ნომერი დავით ხუბრიაშვილი ლელოშ გასტილი. გამოიტანა ბუშერიც. მალაგურაზე გადაკიდავ შემდეგ. ეს შესანიშნავად ვინ მიასწრებს? არა, ბურთმა დატოვა. დატოვა ის ზონა, ანუ ჩათვლის მოედანი, გადაცდა ბურთი ყველას და ყველაფერსა და კარგად იყო ჩაფიქრებული ეს შეტევა, კარგადაც შესრულებული. გონი პორტუგალიასთან დაუდეთ აი ესე მშვენიერი. ოდნავ სიზუსტე აკლდა, ნუ დავძრახავ თამაში. მალაგურაძეს, რომელმაც კარგად ჩაიფიქრა ამ შეტევის ბოლო ფაზა. ისევ ჩვენ ავარ ჩვენ ნახევარზე ბურთით, ისევ მალაგურაძე. და ისევ ფეხით გზავნის წინ ძლიერა თვითონვე შევიდა შეხვა ბურთს. არ დაუვარდა ახლა ფეიხოს ბურთი. აიღეთ მას კონცეპტუალურად მოაქვს ახლა იქნებ იქვე ჩავკუდოთ იქვე წავაკვათ. აი პრესინგია საჭირო. წინ გადაუვარდა თუმცა ჩვენ შეტევა მარცხენა ფრთიდან. და ქოდუა აიქცა, წაიქცა, რაღაც შეგოდა 4 მეტრი. ხელი გაიშვირა გვერდიდან შესულაზე ჯარიმაა ჩვენი. ხეებს გვათამაშა ისევ ჩვენ უწევთ. სამი მეტრი ლელონდი. აბა დავდგეთ, ავიღოთ, მივეძალოთ. მეორე ხეიჩ დამჭირდა. გესმით ალბათ გულშემატკივართა შეძახილები. და დანიშნა ის ჯარიმა, არაფეთ არ გამოვიდა და დანიშნეში. ჯარიმა, ჩვენ სასარგებლოდ რა თქმა უნდა. გულშემატკივართა შეძახილები ზუსტად ერთი კვირის წინ გასულ სამშაბათს დაფუძნდა საქართველოს მორაგბეთა კომაქთა ლიგა.
ეს ძალიან კარგი წამოწყებაა უნივერსიტეტის სტუდენტებმა ჩაუყარეს ამას საფუძველი და ისინი კიდე აღმოსავლეთ ტრიბუნებზე არიან განლაგებულები და რა თქმა უნდა გულშემატკივრობენ თავის გულს საქართველოს მოგებთა აკრებს. ამასობაში აუტი უნდა მოვაწოდოთ ზუსტად 15-მეტრიანი ხაზი და დავარტყეთ ის ჯარი აუტში 15 სიახლოს მიმიშნება უნდა არ შეიძლება წესების თანახმად და ეხლა ყველაზე კაი აუტი მაქვს სალელუე დერეფანი. ოქმეს მეტოტო ცუდად აანდეს აუტი. ესე დროს არ შეიძლებოდა ესე. ო, აქ მეტი სიზუსტე იყო, რა თქმა უნდა, საჭირო. ხან სამნი დადგნენ და დაიწყეს აქეთი კი ცირბილი. მეტოქის 5 მეტრიან ხაზია და მიდი დადეკით რომ ანივე მოიგეთ ორი ხელით მიაცეთით, რა გინდა 15 კაცს და შეიძლება. I'm going to go to the house. აი კი მოკლებთაზე ჩავხვდეთ. იქ კრიადო მოეხსნა ბურთიანად ესპანელების გუნდის კაპიტანი მერვე ნომერი, მაგრამ ადგილზე დახვდნენ ჩვენები ჩაკეტეს, ოდნა უკან პასი და შემდეგ წინ ძლიერად დარტყმული ბურთი, მაგრამ არ გადავიდა იგი აუჩი ბურთი, ჩვენ დაგვრჩა და ჩვენ ვიწყეთ შეტევის ორგანიზაცია. ურჯუკაშვილი მოაქვს ბურთი. ურუშაცო. იქვია ურჯუკაშვილიც ელოდებოდა ამ პასს. რამუშელი ჩემივიდა, გამოიტანა მარჯვნივ. შემდეგი მიზალება გორგოჩი, კიდე გორგოჩი. ხო ძალიან შორიდან აწყენენ ბინებს. ჩოდვა გორგოჩის მოცდენა ამში შორიდან ესე დარტყმებში. თორემ მეტოქე დაიჟეჟება, ბოლოს გაუჭირდება. მალაღურაძე? მალაღურაძე, გიგაური გადაუვარდა ისა ხუთი და ისე ჩემში. ძალიან ბევრია ტექნიკური წონი დღევანდელ შეხვედრაში საუძლად და აუ შეხვედრაში ეცა და ნუ მოთამაშეებს მოშდით. თუ არავის არ ეწინოს ჩვენს მაგ ადავასახელებ, მაგრამ შეუძლებელია მწუწნელი ამას ვერთქადაგოს. მარტივია, უნდა გამოცვალო ის ორი კაცი, ვინცაც ბურთი უარდება და ვის პასებიდანაც მეტოქის მიზნის ბურთი. ძალზე მარტივია. რა ხდება ამასობაში მინდორზე? მოედნის ცენტრში ისე შერკინება ინიშნება. არა, ნემსაძეს რაღაც ეთქინა, მაგრამ შერკინება ჯერ ნემსაძეს მიხედავს ექიმი კოტეკილაც. თუნდაც გარკვიეს მეგონი რამდენი წუთი დარჩა აქ უკვე 53 თავდება, მაგრამ ჩემ ვარაუდით სადღაც 47 წუთამდე უნდა ავიდეს უკვე. ტაიმის ხანძლიო. ხო, ხშირი იყო პაუზები და ალბათ დაამატებს. ყოველ შემთხვევაში უკვე დაამატა. გაუყინეს გიორგი ნემსაძეს კოჭი და ნახოთ ახლა. აი შეჭი დამასკოს კარგი საათია. გაუშვებს, გააჩერებს, გაუშვებს, გააჩერებს. 17:05 ანგარიშ შეგახსენეთ ესპანელების სასარგებლოდ ტაიმის დამთავრება დაწყებია დარჩენილი და ჩვენი შეტევა. ჩვენი შეტევა სილაია იყო. კიდევ აგძელებს. მიყვნენ შეგვის, მოახერხავს გას. ძალზე კარგი გარღვევა იყო. და როგორც იქნა ჯარიმა, ჯარიმა ჯარიმებით ნელ-ნელა ვეწევით მეტოქე 5-3 გახდა. ჯარიმები კიდე იყო სწავარი ანგარიში დავეციოთ და მე მინდა რომ ეს ამ აი პირველი ტაიმის დამთავრება. ტენდენცია მოსწონს მე რო იცვლება, იმიტომ რომ თავიდან 5-0 იყო და ანომალია არის, ხლა არაფერი არ ხდებოდა ისეთი რომ 5 ჯარიმა იმათ ყოფილიყო და ჩვენი 0. მაგრამ მე ხედავ რა ძალა აღმართსა ხმოს რა. ჯარიმა არ დავარტყით კარში. ჯარიმა დავარტყით კიდის აქეთ. ახლა აუტი უნდა მოვიგოთ. ტაიმის დამთავრებამდე პრაქტიკულად ძალიან ცოტა დროა დარჩენილი.
Ну, რა თქმა უნდა, ეს ჯარი მას ამ ქულას კი შემატებდა ჩვენს აქტივს. თავარია დროზე არ დაამთავროს საჭირო. ხო, აი ახლა უნდა მოვიგოთ ეს აუცილებლად ეს აუტი და სამ ქულაზე ცოტა უფრო მეტზე, ანუ 5 ან 7 ქულაზე ვიფიქროთ. აუტი მოგებულია, პირველი დავალება შესრულებულია. მეორეც. აგერ შემდეგი და მავიტაცოთ ახლა, აგერ უმუშაძე. აგარჩება 1 მეტრი თითქმის ხაზზეა. ამოიშალნენ ისევ ჩვენები, აბა შემდეგი ნახოთ. კიდევ ერთი დარტყმა. ემსაძე ცდილობს ახლა. თავარია კონტაქტ შეინარჩუნოს ბურჯი. აი ხას ხედავთ უკანა პლანია ჩვენივრათ. აი თუ გადმოდემ ახლა და გავა. მეორე ლევო. ასე რომ დავალება შესრულებულია. აუ მოვიგეთ, შეუტიეთ რეაქზე თუ ხუთბალიანი სისტემით. ხუთიანებურად როგორ ძველი ყაიჯის ხალხი ვართ ახლა არ ვიცი. ხუთიანე მას ვინც ლელო აჩუქა სტადიონზე შეკრებილ გულშემატკივრებს ხედავთ მათ სიმრავლეს ჩვენს ეკრანზე. განმეორებით ნახოთ ეს ეპიზოდი და ნახოთ ვინ დადო ლელო. მამუკა გორგოძე. 12 ლელო საკრებში. ესე ვახორჯუკაშვილსა დაეწევა მას 15-ია. საფრანგეთის მონპელიესა და საქართველოს ნაკრების თავდამსხმელი მამუკა გორგოძე ჩვენს ეკრანზე და 10-ით 17. ახლა რეალიზაცია უნდა დაარტყას ოთარ ბარკალაიამ. მეექვსე წამატებული წუთი. ბარკალაია მსხვილი ხედით ჩვენს ეკრანზე. 22 კარამდე 17 მარტი. საკმაოდ დიდხან ემზადებოდა. დაარტყა ზუსტად, დაარტყა და 17-12 ესპანელების სასარგებლოდ პირველი ტაიმის მიწურის ასე. და დამთავრდა და ტაიმის გამყოფილი დროც ამოიწურა. ამიტომ 17-12 გუნდები შესვენებაზე მიდიან წინ ესპანელები არიან, მაგრამ ეს ყველაფერი ჯერჯერობით. დავისვენოთ 10 წუთი და შემდეგ ნახოთ.